მინდა მოგიყვეთ ყველაზე უცნაურ და ყველაზე სასაცილო და ამასთან ერთად დრომოჭმულ კანონებზე მთელს მსოფლიოში. ეს კანონები რა თქმა უნდა არ ახსოვთ საზოგადოებაში, მაგრამ ეს კანონები არსებობს ზალაში და მისი დარღვევის შემთხვევაში ადამიანები რა თქმა უნდა დაიჯერებიან. ოდეთ გადავინაცვლოთ ფოტოებს, მინდა გაჩვენოთ შესაბამისი ამსახველი ფოტოები. სხვათა შორის ასეთი კანონები, რომლებზეც ახლა დღეს მოგიყვებით, საქართველოშიც არსებობს, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით გეტყვით. მაგალითად, შვეიცარიაში ღამის 10 საათის შემდეგ უნიტაზის ხმაურით ჩარიცხვა აკრძალულია. ასეთი კანონია. მაყუჩი უნდა გაუკეთო, მაყუჩი. ხო. მაგალითად, ნახოთ შემდეგი ფოტო. როგორ ფიქრობთ თქვენ, რა კავშირში შეიძლება იყოს ღორის მომვლელი, საფრანგეთი და ნაპოლეონი? როგორ? ღორის ღორების მომვლელი, საფრანგეთი და ნაპოლეონი. რა კანონი შეიძლება არსებობდეს? აქ არ შეიძლება ღორის დაკვლა ეიფელის კოშკთან? რა ვიცი, ჩანს კოშკი და მაგითო ამბობ. ესე შეიძლება ვერსია იყოს, მაგრამ კანონი ასეთია: ღორის მომვლელებს საფრანგეთში პირუტყისთვის ნაპოლეონის დარქმევა ეკრძალებათ. უი! ეს არის მოქმედი კანონი. ეს არის მოქმედი კანონი. შემდეგ, იტალიაში ქალბატონებს სახელად მარია ეკრძალებათ მეძავებად მუშაობა. რატო? აი რატო? და რამდენიმე ვარიანტი ალბათ ამისი არის, მაგრამ ერთი ვერსია მეც მაქვს ხო, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ეკრძალებათ. კი ბატონო. საუდის არაბეთში მამაკაცებს ქალების გასინჯვა ეკრძალებათ. კანონით ექიმებს. ექიმებს. კი ბატონო. სხვათა შორის ჩვენთან საქართველოში ამას კანონი არ კრძალავს, მაგრამ მიდგომა არის დაახლოებით ასეთი, რომ ქალებს იშვიათად სურთ ხოლმე, რომ გინეკოლოგ მამაკაცებთან მივიდნენ. არა, არა, არიან ასეთი პაციენტები, ყველა არა, მაგრამ მე გეთანხმები გოდებზე. კი ბატონო. ხშირად არის, ოდესაც ქალებს არ უნდათ გინეკოლოგ მამაკაცებთან. გინეკოლოგს თუ ხას უსვამთ ხო და არა ექიმს? თუმცა არა, გინეკოლოგი. თუმცა მამოლოგები როგორ წესი ოთარ ხო და მეთანხმები, კარგი მამოლოგი არის როგორ წესი. არა, ქალებიც არიან, კაცებიც არიან. შემთხვევაში. კი, როგორ არა, ქალებიც არიან. შემდეგი კანონი: სინგაპურის ქუჩის დაბინძურებაში სამჯერ შემჩნეული ადამიანი ვალდებულია ქუჩები დაასუფთავოს. ამასობაში მას კისერზე დიდი აბრაკიდია წარწერით: მე დავანაგვიანე. ასეთ დაჟას ადგილობრივი ტელევიზია აშუქებს. ძალიან კარგი კანონია, სულაც არ არის სასაცილო, გონია რომ ჩვენთანაც ძალიან. შენგეცინება მარტო და ჩვენ რატო გვეუნები? ხო და რატო ცუდი კანონია, ეს არ არის. არა, ჩვეულებრივი. ფლორიდაში კარები მხოლოდ გარეთ უნდა იღებოდეს, რადგან ხანძრის დროს გაქცევა ასე უფრო ადვილია. კი. კი ბატონო. ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ მარიეტაში კანონის თანახმად აკრძალულია გადაფურთხება მანქანიდან ან ავტობუსიდან. თუმცა სატვირთო მანქანიდან გადაფურთხება დაშვებულია. და რატო? ნუ გაიცინებ რა ვიცი. კანონია ასეთი. შემდეგ, ბალტიმორის თეატრში ლომთან ერთად შესვლა დაუშვებელია. წარმოიდგინე, ხა ნუცა მის ლომთან ერთად თეატრში რო არ შეუშვან. ხანდელ ყავს. აბა, ორი. შემდეგი. ოკლაჰომაში აკრძალულია ზაღლის გაჯავრება და ასევე სხვისი ჰამბურგერის მოკვეჩა. აჰა, ზაღლის გაჯავრებაში რა იგულისხმება? პაროდია ზაღლის? ხო, ალბათ. თუ რო გააბრაზებ, მიკმინე. რატო უნდა მოკვიჩო? აჰა. ან ამას კანონი რა თუნდა საერთოდ? მინესოტაში შიშველი დაძინების შემთხვევაში ციხე გემუქრებათ. ვინ გაიგებს? ამ რაღაცა იმდენად აბსურდული კანონებია, რა ცოტა ეგეთი. მართლა გოდებს, მართლა ვინ გაიგებს? მოდი მივბრჯელოთ, ვინ გაიგებს? ხო და ამიტომაც არის სასაცილო, ვინ გაიგებს ახლა შიშველი გძინავს თუ არა, ოთარ ტატიშვილს შიშველი გძინავს თუ არა, ვინ გაიგებს? რა ვიცი, იმან თუ არ ჩაგიშვა, ვისთან ერთადაც გძინავს. თუ დრო გვაქვს გავაგრძელოთ. დასავლეთ ვირჯინიის შტატში თუ მძღოლი ცხოველს გაიტანს მანქანით, მაშინ ცხოველი მისი საკუთრება ხდება. გატანილი ცხოველი. გატანილი ცხოველი. ცოცხალიც და მკვდარიც? კი. ქალაქ მემფისში მათხოვრობის ლიცენზია აუცილებელია, რომელიც 10 დოლარი ღირს. ამის შემდეგ შეიძლება მოწყალების თხოვნა. ანუ ვინც მოწყალებას ითხოვს, 10 დოლარი უნდა გადაიხადოს იმის, რომ მოწყალება შეძლოს. შემდეგი, აიოვა შტატის ქალაქ ოტუმავაში მამაკაც არ შეუძლია ქალსვალი ჩაუკრას, თუ მას არ იცნობს. აჰა. ეს ნეიმარი რაშუაში იყო ხალხ. ფასკრავსა. აა, გასაგებია. ამ დააჯარიმეს ნეიმარი უკვე მაგას. აი, დააჯარიმებულია ამ კადრის გამო. ალიასკაში აკრძალულია დათვის გაგვიძება ფოტოს გადასაღებად. სასურველიც არ არის ალბათ. ხო, დათვს არაფრის გულისთვის არ გავაღვიძებდი მე მაგალითად. კი ბატონო. ასევე არ შეიძლება ცოცხალი ცხენირემის თვითმფრინავიდან გადმოგდება. დარიჯანდა მას? ცხენირემი თვითმფრინავიდან არ უნდა გადმოაგდო, თორე რა უნდა თვითმფრინავში ცხენირემ საქარწერია. იქ აიყვანე, მაგრამ იქიდან არ გადმოაგდო. ლოს-ანჟელესი ბაყაყის გალოკვა იკრძალება.
Այդահոշ տաչի ակլեմզ է շեմում ժդարի թևզավովա արշեից լեպա։ Ոհայոշի ագզալուլի է պորտրետիսին գաշիշվ լեպա։ Ըրցալսագի կիտխավոք իտեն, նեվադաշի արշեից լեպա ամերիկիս դրոշի սապնիտ գարեցխա։ Մեմ գոնի այս բոլոնացիլի չենտանած կարգի իկնեմ ոտա, իմ տրող ոլաժը չեմ զարավիս անախավի է, խուրեպա սուպ։ Անոշի է խարամդանդանդան չայի ծարոս սարվիցին։ Հո, իմի սկվա մինդոդարոմ սակարտվելոշի ծարիս մզ գավսիք անոնեմի մագալիտատ իսրով նատեսավեպի Արունդաշե ուղթմ է։